კი ბატონო, მალე კეთდება. ბატონ დავით, გაიქეცი რამე ჭხირი მოიტანე. ჭხირი? ხო რა, ის გავასორო კაცო. აი იმის ასაღები, ასაღები რკინის, რაც. რკინის ასაღები. მიდი იქ ვანო პაპის ის არის კაცო. აჰა. ჯერ ჩავალაგო. ხო. ეს კაი რამე გამოვა. გამიკეთებია მაგარი გემრიელი რაღაცა. აჰა. აი ეს გამიწიე ცოტა იქით აი შუა. ხო, ეგრე. ესე ეს ჩავაგდო შუაში. ზეთმა შეიცვალა ფერი. რატო უნდა სიმღერა იცი? ჰა? არა? შენ იცი? კი, იას ამას დაეკარგა ფერი. ეხლა იცი იმაზე მომაგონდა რა. აჰა. ესეც ეს. ეხლა ამას. ზეთი მე მგონი ნორმალურად აქვს, ხო? არა, ზეთი ეგრე უნდა იყოს, ანუ თვითონ ტაფა არ უნდა იყოს ზეთიანი რა. თევზი რომელიც იწובה, უნდა ზეთში ჩაჭიპჭიპებული იყოს, აი ეს. უყურეთ, ბევრი ხანი არ უნდა. ხო. ნახე, ხორცი ჩავვარტე შიგ. აა, თავისით მოფრინდა. <laughs> მიატანეთ ხოლმე, ესენი გემრიელი საჭმელია, მწერებიც.